ჩექპირდით გავაგრძელოთ პატრულირება. და პირველი გამოძახება, აბა. დავაჭიროთ იქს, რომ აგე პირველი ქურდი გვიძახებს ქურდი. ქრისტო, ხი კაც ხო შეჭამ? თინ უკვე ყურადღება არ ხი კაც ხო მიაქციოთ. შეჭამ? აი ყურადღება არ მიაქციოთ მეგობრებო. ხი კაც ხო შეჭამ? ნუ მეკითხები ვიდეოს ვიღებ შევჭამ. სხვა გზა არ მქონდა, თორე გადამეკიდებოდა არ მიაქციოთ მართლა გეუბნებით ყურადღება კაფკათიდან ამოღება რო ვიცოდი ამოვიღებდი და უახლოვდებით. მაპი არ ჩანს, მაპისკენ თან დრო არ იყო. აი ესე შევატრიალებ. აი ესე, აი ხო ხედავთ მეგობრებო, აი წითელი რო არის და იქ მივდივართ ახლა ჩვენ გამოძახებისთვის თუ ორ წუთში არ მივედით დამნაშავე გაიქცევა, მაგრამ და ჩაგვეშლება პატრულირობა. მიდი, აქეთ. სადღაც აქ არის დამნაშავე, გული მიგრძნობს. თუ მივედი დამნაშავესთან, იმედია დამნაშავესთან მალე მივალთ ზამბროტასავით და იმედი პირველივე გამოძახებაზე არ შეგვაშხამებს. ეს გამოძახება. რანაირ პატრული ვარ, არ ვიცი. ყველას ხოცავ, მაგრამ რაც არის არის რა. სად არის კი ერთ წუთი? აი, თაზე არის მეგობრებო ასული, აი. ოთხკუთხედად რო აჩვენებს, ანუ რაღაცა ძალიან კაი მანქანით არის და მთაზე 100. და მოდი, განმო, ერთი წამი მეგობრებო. შეიძლება გაგვიქცეს ეს გაგვიუქმნოს ეს გამოძახება, მაგრამ ჩვენ მაინც ვეცადოთ რომ არ გაუქმდეს. მალე ფრანკლინ ირბინე, ერთი წამია ესე მივატრიალებ კამერას მეგობრებო, მალე. ფრანკლინ ამ დროს ეგენია ბიჭო, ახტი. ახტი მეთქი, არა მეგობრებო, ეს გამოძახება გაგვიუქმნა, მალე. მალე ფრანკლინ. იდი ფრანკლინ მიუსწრებს ლობჟანად, ფრანკლინი ლობჟანიძე ისე. ერთ წუთი მაინც იყოს 28 წამია მეგობრებო, მე მგონი გაგვიუქმდება მალე. ცოტა შევასვენოთ, მალე. გაგვირბის ჯერჯერობით. არა, აგე ქვემოთ აწერია. აგე დამნაშავე სად არის? იარაღებს. თვითფრინავი? გაგვექცა ტყუილია რა 4 წამი დარჩა და აი მაპზე ხო ხედავთ? გაგვექცა. ცოტა ძალები მოვიკრიბოთ და ნახტო. ამისთვის მოვამზადოთ. ჩავიდეთ გზაზე და გავაგრძელოთ პატრულირება. ამჯერად შეიარაღებული პატრულის მოტოს ვიპოვი ახლა მე მეგობრებო. მატარებლისის ლიანდაგი. რამ აი ი უ რ ტ ონ ერთი წამზე ხდება ტანკი. სად გაჩნდა ტანკი? ტანკი. აი მე. მინდა სველი ხელი დაიცვი ხელისა. რა მოხდა? დღეს ველაპარაკე. აფეთქდა. ეთედო 16-ში მოდივართ მე და ულისა. აი 16-ში მეკიდე აქ იქნება. სად გიდიხარ? ძლივს. რა მოხდა ისე ტანკებს? ესე იგი ამ რა მოხდა? რა მოხდა ბიჭო ტანკი სად გაქრა? შენ აი ხლა ჩავწეროთ. ი ვ რ ტ ონ ძლივს რაღაც არ მოელანდა ამ ტანკსაც. ჯერ არ დავიწყებ ჩემი ნება, როცა დავიწყებ, თუ მინდა უბრალოდ ხალხს აბაფეთქებ, მაგრამ აი ეგ როგორც აუ სად გამომიძახ ხეს რა სად არის? ერთ წუთში უნდა ვიყო იქ. ამ ძალიან შორი გადასავ იქამდე არა უცებ მოაჩი. ვა მატარებელი ძმა გაიწიე მატარებელი. აი სადღაც აი ეგ გადადის ჩვენი დამნაშავე. მე. აშავებს რაღაცას არ ვიცი. შეიძლება გაიარაღებული კაცი დამხვდეს, არ ვიცი, ვერ გეტყვი. აქ არაფერი არ წერია ნილს გარდა ინგლისურად გეტყოდით. ინგლისური არც ისე კარგად ვიცი. ნორმალურად ვიცი რა, არც ძალიან ცუდად, არც ძალიან კარგად, საშუალოდ ვიცი ინგლისური. და აგროვე ფილმი და არის ინგლისურის მასწავლებელი ხო და ვეტყოდი და წაიკითხავ და რა იქნებოდაო, მაგრამ არაფერი არ ეწერია და აიმე, ეხლა ეთო, წეღანთინო, ეხლა ეთო, მეგობრებო. ვიდეო უნდა ავტურთო ეთო ვიდეო, მართლა გეუბნები. და ჩემი ხმა ისმის. მიდი, ტანკით, შევძლებთ ჩვენ ამას, შევძლებთ. მიდი, უახლოვდებით დანაშაულის ადგილს, სადღაც აქ უნდა იყოს. და აქე დანაშაულს დავინახეთ, მეგობრებო. წესით არ უნდა დაგვიჭირდეს. აგე უკან რო არის. თქვენც ხო ხედავთ, მეგობრებო, არ გამაგიჟოთ, მეგობრებო. თუ ვერ ხედავთ, უფრო სწორედ არ გამაგიჟოთ. კი არა, იმედია დავიჭერ. ხო ისი არ გამაგიჟოთ, ხედავთ ეხლა დამნაშავეს? აი, კაცი ცოცხალია რა, 50 დოლარი გამოძახებისთვის აქ ჩვენ არაფერი აღარ გვინდა, წავედით ეხლა შემდეგი გამოგვიძახის სადღაცას და წავიდეთ იქაც. ყველგან წავალ ეხლა. ერთ გამოძახების მერე შემდეგ მეორეზე. ეხლა ხუთ გამოძახებაზე ნამდვილად ეგ ყველა მიცის რომ ვერ წავალ, მაგრამ რობოტი ხო არ ვარ, რობოტი ტანკი ხო არა, რომ ხუთ გამოძახებაზე ერთად ჯადოს უნდა შევასრულო, მაგრამ თუ ხუთ გამოძახება ერთად მოვიდა და ხუთი კაცი იყო, ჯერ ერთგან მოვალ, მერე მეორეგან, მერე მესამეგან, მერე მეოთხეგან, მერე მეხუთეგან, მერე მეექვსეგან, რამდენ გამოძახებაც იქნება, იმდენი დამნაშავის დაჭერა მომიწევს. შეიძლება თითოში ორი დამნაშავის დაჭერა მომიწევს ერთ გამოძახებაზე, რაც ეგეთი, რაც ხო შეიძლება. ჩემთვის ამ აუ, სანამ ეს შემოვლი მოვლის 7 წუთია უკვე ვიდეოს ვიღებთ, მეგობრებო, გახსენებთ კიდევ ერთხელ და წადი ძმა, წადი. თქვენ არ გეუბნები, ტანკს ეუბნები. მივდივართ, გამოძახება აქვეა, სადღაც აქ გვიძახებენ, მაგრამ აი შენ უკან თუ არ ვცდები თუ გამოვცდი იმ გამოძახებას გზად შეხვდა. არ ვიცი რა, მაგრამ აი იქედან მოუვლი ეხლა. აი აქ უახლოვდებით, აი იქ იყო სადღაცას განმოვკვეთე წეღანის გზა, შეგვიძლია ჩაგვეხილა, მაგრამ ერთი წამი მეგობრებო, ამ გამოძახებას შევასრულებ და დავამთავრებ ვიდეოს. კიდევ დაიდება ხოლმე მსგავსი ტაქსისტის ვიდეოები, სახანძრო სასწრაფოს ვიდეოები თუ მოგწონთ, აუცილებლად დაიდება კიდევ. თუ დრო გაგვივიდა, აუ სად არის ახლა ის? შავ დრო დაგვრჩა 1 წუთი და რა წამები რა. აუ გაიცი ძმა რა, გამოძახებაზე მეჩქარება. იმ პიკაპს უთხართ თქვენ არა, თქვენ თავზე ეგ არა იყოთ, რაც მე ვლაპარაკობ. მოვალ! ამ გამოძახებას შევასრულებ. თუ გამივიდა დრო, მოვალ. თუ დრო გამივიდა და ვერ მივედი გამოძახებას დროულად და ვერ დავიჭირე, მაინც მორჩებ ვიდეოს. ერთი არა უშავს, ერთი დავალება ხო შევასრულეთ. მინი დავალება მაინც და იმედია დროულად მივალთ. უნდა დავასრულოთ მეგობრებო. ან დრო თუ გაგვივა, თუ დავიჭერთ სამწუხაროდ მეც თვალები ამტკივდა, ამდენი დიდი ეკრანი ვყურებთ და ამიტომ დავამთავრებთ. აი აქ არის, ვსიო მოუგზავნით. აი ეგ სადღაც შემოვხოს, ნახეთ ახლა, ნახეთ მეგობრებო. აი ეგ სადღაცას დადის, აგე? აი ეგ შესახვევშია უეჭველი, ნახეთ. აი ხო თქვი, აგე? ეხლა ისე ვიქითა უხია. აგვეყადავება, ნახე. კრუგებს არ ერთი წამი ეთო ეს დამნაშავე დავიჭირო და აუ გადი რა. 32 წა. თქვენ არ გითხარით მეგობრებო, ისევ ვიმეორებ, თქვენ თავზე არ აიღოთ, უბრალოდ აი იმ მანქანას უთხარი ერთ-ერთს. აქ რო გაიარა. აუ ეს ტოლბა მე მეგონა გაინგრეოდა, მაგრამ არა მეგობრებო, არა. უნდა დავიჭიროთ ის აუცილებლად. თორე სხვანაირად არ გამოვა, წინ გვიდგას და 6 წამში გაგვექცევა. მიდი, იდი, ცოტაც. აი, ვიცით რომელიც არის, ვერ გაგვექცა, მაგრამ აი, გამოვასწორე თავის დანაშაული. აჰა მეგობრებო, მორჩი ვიდეო.